განუყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სიუჟეტი, რომელთაც გავხსნით ამ ეთერს, დიდი ხნის ბიზნეს დავას ეხება, რომელიც როგორც ჩანს, ისეთ ჩიქში შევიდა, რომელთაც არავინ აკმაყოფილი. კლასიკური მაგალითი აშენდა შენობა, შესახლდა მოსახლეობა და შემდეგ აღმოჩნდა, რომ სულთლად ის არ უკიდიათ, რაც ეგონათ. მეორე მხრივ კი ინვესტორია, რომელმაც ამ შენობის მიმდებარედ მიწა იყიდა და შემდეგ ამ შენობის მოსახლეების პროტესტში გაეხვა. ამ ამბავს მესამე მხარეც გავს. თბილისის მერია, რომლის ახალი მერი ძველი მერის მიერ გაცემული სამშენებლო ნებართვის ტყვეა. ჩვენ ცხადია, ყველა მხარე ჩავწერეთ და გვინდა გაჩვენოთ ყველა ის თემა თუ ხაზი, რომელიც მრავლად იკვეთება ამ ერთ ამბავში. ტერიტორიიდან სულ რაღაც 20-30 მეტრში იპოდრომის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, სადაც თბილისის საქალაქო პარკი უნდა მოეწყოს. შესაბამისად, არც ის არის გასაკვირი, რომ პარკის მიმდებარედ არსებულ ბინებსა თუ ფართებზე ინტერესი ერთი-ორად არის გაზრდილი. თუმცა, ინტერესი იპოდრომის მიმდებარედ არსებულ ტერიტორიას არც საქალაქო პარკის იდეამდე აკლდა. მაგალითად, ეს მიწის ნაკვეთი 2014 წელს გასხვის და თუმცა მას შემდეგ სადაოა. დავა კი ადგილობრივ მაცხოვრებლებსა და ამერიკელ ინვესტორს შორის მიმდინარეობს. 2003 წელს იპოდრომის ახლობლად კომპანია ჟოკეი კლუბის საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთზე მოსახლეობამ ამ კორპუსებში ბინები შეიძინა. მასში შესახლება კი 3 წლის შემდეგ ეტაპობრივად დაიწყო. სამშენებლო კომპანიისგან თავის დროზე დაპირება ამბიციური იყო და ადგილზე პროექტით საცხოვრებელ კორპუსებთან ერთად გამწვანებული ეზო, საცურაო აუზი და სპორტ დარბაზი მოიაზრებოდა. დღეს კი თითქოს და კიპარისებით გამწვანებული ეზო ასე გამოიყურება. ადგილზე არც სიმწვანეა და ტერიტორიაც გასხვისებულია. გარიგება ერთი მხრივ მიწის მესაკუთრე ჟოკეი კლუბსა და მეორე მხრივ აიკონია კაპიტალს შორის წინა ხელისუფლების პერიოდში განხორციელდა. ჟოკეი კლუბის ერთ-ერთი მეწილე მერაბ ტყეშელაშვილი სატელეფონო საუბარში გვიმტკიცებს, რომ სამშენებლო კომპანიისთვის, რომელმაც ადგილზე კორპუსები ააშენა, ეზოს ფართი არ გადაუცია. შესაბამისად, ეზოს ტერიტორია 7-მა პირმა ამერიკელ მესაკუთრეს კონკრეტული დათქმებით მიჰყიდა. თქვენგან ანუ ეს სრულად მიწის ნაკვეთი არ უყიდია, ხო ამ სამშენებლო კომპანიას? იყიდა მხოლოდ ის ნაწილი, სადაც ააშენა თავის დროს, კი ბატონო, და დანარჩენი ნაწილი ჩვენ ამერიკელ ინვესტორს გადავეცით. ჩვენ ამერიკელ ინვესტორზე გვაქვს მიცემული ეგ კაიხის უკან ფაქტიურად გადაცემული გვაქვს ეგ მიწა, ინდირობით რომ შემდეგ მას უნდა ჩვენთვის გარკვეული ფაქტები მოეცათ. ფაქტია, მაცხოვრებლები მოტყუებულები აღმოჩნდნენ, რაც საქართველოსთვის უცხო სცენარი არ არის. დღეს მიწის მესაკუთრე ამერიკელი ინვესტორია, რომელსაც კორპუსების ეზოდ წოდებულ მიწის ნაკვეთზე 25 სართულიანი კორპუსის აშენება სურს. წინა ხელისუფლების დროს შესყიდულ ტერიტორიაზე დავით ნარმანიას მერობის პერიოდში მშენებლობის ნებართვაც გაიცა. თუმცა მშენებლობის ნებართვა მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლებმა გააპროტესტეს. საქმე სასამართლომდეც მივიდა და ყველა ინსტანცია გამოიარა. როგორც დღეს ცინცაძის ქუჩის მაცხოვრებლები ამბობენ, შესყიდვა ფიქტიური იყო და ამ გარიგების შესახებ ისინი საქმის კურსში არ იყვნენ. ჩვენთვის არის მიუღებელი, ჯერ მშენებლობის პროცესი, აქ იმდენი პრობლემა იქმნება მშენებლობის პროცესში, აქ გარაჟში შესასვლელი გზები, ეზოში შემოსასვლელი გზა, სივრცეები, ამ ნაკვეთს გზა არ აქვს. გზა არ აქვს შემოსასვლელი. აქვს ჩვენი ეზო, ჩვენი ეზოზე შემოსასვლელი გზა, რომელსაც ჩვენ ხმარავთ გზას, თორე ის ეზო არის ფაქტიურად. ეს არის ერთადერთი გზა. იყო დაპირებებიც, მათ შორის კახა კალაძის მხრიდან, რომ ადგილზე მშენებლობა არ განხორციელდებოდა. თუმცა ამაოდ, დღეს სასამართლო დასრულებულია. უზენაესის გადაწყვეტილებით თბილისის მერია ვალდებულია აიკონია კაპიტალს ნარმანიას მერობის პერიოდში გაცემული სამშენებლო ნებართვა აღუდგინოს. მერია ჩიხშია. ერთ მხარეს სასამართლოს გადაწყვეტილება დგას, მეორე მხარეს კი ადგილობრივი მაცხოვრებლების მოთხოვნა, რომელიც მკაფიო და უცვლელია. არჩევნების დროს და შემდეგაც რამდენიმე წლის განმავლობაში პირად შეხვედრებში გვპირდებოდა, რომ აქ არ დაუშვებდა მერია ამ უკანონო მშენებლობას. იცოდნენ თვითონაც მშვენივრად, რომ უკანონოდ იყო გაცემული ეს ნებართვა და შესაბამისად ძალიან დარწმუნებით გვპირდებოდნენ ამას. ჩვენ ვითხოვთ სრულიად კანონიერად, რაც გვეკუთვნის იმას, ჩვენი კორპუსის კოეფიციენტის შესაბამისი მიწის გადმოცემას. გახმაურებულ საქმეს ამ კვირაში თბილისის ვიცე-მერიც გამოეხმაურა, რომელიც გვარწმუნებს, რომ ინვესტორთან შეხვედრა ჩაინიშნება. ხმალადზე ტერიტორიის გამოსყიდვას არ გეგმავს, თუმცა გაკეთდება ადგილმონაცვლეობის შეთავაზება, რომელზეც ინვესტორი წლების განმავლობაში უარს აცხადებდა. იმ მიწის ფონდით, რომელიც დღეს მუნიციპალიტეტს გააჩნია, შეგვიძლია მარტო წლების წინ და აქამდე მიღებული და გაცემული არასწორი სამშენებლო ნებართვების მონაცვლეობა გავაკეთოთ. გულადის ახსრებით ჩვენ გამოსყიდვებს არ ვაკეთებთ და ვერ გავაკეთებთ, კიდევ ჩვენ გვაქვს გარკვეული მიწის ნაკვეთები, რომლებსაც ვიყენებთ მონაცვლეობის მიზნებისთვის.
ამჟამად აიკონია კაპიტალის ანგარიშზე სხვა მიმდინარე პროექტები არ ირიცხება. როგორც კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, ძირითადი მათი პროექტი 7 წლის წინ დაპაუზებული 25 სართულიანი კორპუსია, რომლის აშენებაც იპოდრომის მიმდებარედ სურს. კომპანიის ერთ-ერთ მეტწილად სეთ ედვარდ ჩარი გვევლინება. ანალიტიკა მოახერხა ამერიკელი ინვესტორის ჩაეწერა. როგორც ის ჩვენთან საუბარში ამტკიცებს, მან როგორც ინვესტორმა 7 წლის განმავლობაში საკმაოდ დიდი ფინანსური ზარალი ნახა. სეთ ჩარი გვიყვება, რომ თავდაპირველად მიწის ნაკვეთი 7 პირისგან შეიძინა, რასაც ჯამში $1,000,000 გადაიხადა. უცხოელი ინვესტორი ამბობს, რომ მან ეს მიწის ნაკვეთი სამართლებრივად შეისყიდა და ყველაფერი დოკუმენტაციით დასტურდება. მისი თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილებით მას ყველანაირი უფლება აქვს ადგილზე მშენებლობა დღესვე დაიწყოს. თუმცა თბილისის მერიაში ჩანიშნულ მორიგ შეხვედრას მაინც ელოდება. ადგილმონაცვლეობა თბილისის მერიამ მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლების ინტერესების გამო არაერთხელ შემოგთავაზა. თუმცა 5 წლის განმავლობაში ჩვენმა კომპანიამ არაერთი ხარჯი გასწია. უბრალოდ რომ მივიღოთ გადაწყვეტილება და მიწა გადავცვალოთ, ასე მარტივად ეს არასდროს მოხდება. თუმცა თუ თბილისის მერია ადგილმონაცვლეობასთან ერთად საკომპენსაციო პაკეტს შემოგთავაზებს, რომელიც სრულად გააერთიანებს იმ ხარჯებს, რაც ჩვენ ამ დროის განმავლობაში გავიღეთ და ასევე პროექტის სრულ ღირებულებას, ამ წინადადებაზე პირდებით რომ დავფიქსდები. აიკონია კაპიტალის დამფუძნებელმა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებამდე არბიტრაჟის დავაც დაიწყო. სეთჩარი საქართველოს მთავრობას ედავებოდა და კომპენსაციის სახით $10 მილიონ თხოვდა. თუმცა როგორც ინვესტორი დღეს ამბობს, დავა სახელმწიფოსგან მიღებული პირობითაა შეწყვეტილი, რომ მას ადგილზე პროექტის განხორციელებაში დაბრკოლებები აღარ შეხვდება. როგორც მოსახლეობა, ისე საკრებულოს წევრი ვატო შაქარიშვილი ინვესტორის რეპუტაციას და სტატუსს ეჭქვეშ აყენებენ. შაქარიშვილის განმარტებით ამერიკელი ინვესტორის სახელს ამოფარებული ბიზნესმენი კინომსახიობია, რომელმაც ეს როლი წლების წინ წარმატებით მოიგო. ეს ბატონი, რომელიც არის ამერიკის მოქალაქე და მას არც ერთ ქვეყანაში, არათუ საქართველოში, მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში, არც ერთი ლარის ინვესტიცია არასოდეს არ განუხორციელებია. რეალურად ამ საქმის უკან დგას ბიზნეს ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს საჭუყე პატიმრობაში მყოფი გიორგი რურუა. ასევე იქ ფიგურირებენ კოდუები, თავდაპირველად აღნიშნული ნებართვა იყო გაცემული უკანონოდ და დარღვევით. შესაბამისად, სასამართლო თუ იქნებოდა სამართლიანი, თუ იქნებოდა მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი, ამ აღნიშნულ ნებართვას აუცილებლად გააუქმებდა. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ აიკონია კაპიტალის დამფუძნებელი ტერიტორიის დაბრუნების შემდეგ მისი გაყიდვითაა დაინტერესებული. ინტერესი კი როგორც ჩანს ქართული დეველოპერული კომპანიების მხრიდან მაღალია. ცინცაძის ქუჩის მაცხოვრებლების ინფორმაციით ერთ-ერთი დეველოპერული კომპანია თბილისის ცენტრალური პარკის მიმდებარე ტერიტორიით დაინტერესდა შეპესე დომუსია. დომუსის დირექტორიც ადასტურებს ამ ფაქტს და ამბობს, რომ აიკონია კაპიტალზე უკეთესი პროექტიც აქვთ. თუმცა ალექსანდრე კორძახია ამბობს, რომ ისინი ინვესტორისა და მერიის შეხვედრის პასუხზე არიან დამოკიდებული. ეს ამერიკის მხარე გადის და ყიდის პროექტს. შესაბამისად, ვინ იყიდის ამ პროექტს, ვინც უკეთეს ფასს შესავაზებს. ჩვენი კომპანიის პოზიცია არის, რომ საელოდება მერიისა და ანუ ამ მიწის მესაკუთრის კომუნიკაციის შედეგ ნახოთ რა იქნებში მიაღწია რაღაცას და გაცხოვოთ. და თუ ისევ ინვესტორი ამ საჯარო შეთავაზებებს გააგრძელებს დეველოპერთან, ჩვენ განვიხილავთ ამ ტერიტორიის განვითარებას. ქართულ დეველოპერულ კომპანიებთან ერთად ამ ტერიტორიაზე პროექტის განხორციელება ევროპულ და აზიურ კომპანიებსაც სურთ. მოკლედ ფაქტია, ასია თუ ისე, აიკონია კაპიტალს უზენაესი სასამართლოს დასკვნა უჭირავს და მშენებლობის დაწყებას გეგმავს. ამის პარალელურად თბილისის მერია ამბობს, რომ მას გარდა ადგილმონაცვლეობისა სხვა ბერკეტი არ დარჩენია. მეორე მხარეს კი რჩებიან ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებიც კუთვნილ მიწის ნაკვეთს ითხოვენ. იმ მიწას, რომელიც საცხოვრებელ სახლებთან ერთად მშენებელი კომპანიისგან დათქმით ერგოთ. მიურენ თუ არა შეთანხმებამდე თბილისის მერია და აიკონია კაპიტალი და იქნება თუ არა ეს მრავალწლიანი დავის დასასრული ჯერ უცნობია. დეტალები ნათელი მხოლოდ მომავალ კვირაში გახდება. შეხვედრა მხარეებს შორის უკვე ჩანიშნულია. მადლობა ანუკა ჯოხაძეს. ერთ წელში საარსებო შემწეობის მიმღებთა რიცხვი 100,000-ით გაიზარდა და რეკორდულ 532,000 მიაღწია. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკის მიხედვით დღეს მთლიანი მოსახლეობის 14,3% თვეში 60 ლარის ოდენობის დახმარებას იგებს. საარსებო შემწეობის მიმღებთა ბაზაში სულ 148,653 ოჯახია რეგისტრირებული, რაც ოჯახების 13,9% შეადგენს. ამ მატების გამო სოციალური მომსახურების სააგენტოს ყოველთვიური ბიუჯეტი საარსებო შემწეობებისთვის 6 მილიონი ლარით 30 მილიონ ლარამდე გაიზარდა. უკიდურესი სიღარიბის ზრდა ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ კრიზისს უკავშირდება. გასული წლის ოქტომბერში მსოფლიო ბანკის პროგნოზის მიხედვით პანდემიური ვითარების გამო საქართველოს დაახლოებით 160,000 მოქალაქე შეიძლება სიღარიბეში აღმოჩნდეს, ხოლო 400,000 ადამიანი შემოსავალი შეიძლება შემცირდეს. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ პანდემია
პანდემიას აქვს თავისი ეკონომიკური ფასი და დღეს უკვე რიცხვები გვაჩვენებს ამას და ჩვენ ვსაუბრობთ არა უბრალოდ გაჭირვებულ ადამიანებზე, არამედ უკიდურესად გაჭირვებულ ადამიანებზე, არა უბრალოდ სიღარიბეზე, არამედ სიღატაკეზე. ამიტომ ვუსვამთ ყოველთვის ხას, რომ საკითხი არ დგას ასეთი თქოს, სასწორის ერთ პინაზე დევს სიცოცხლე, ხოლო მეორე პინაზე შიმშილი, სასწორის ორივე პინაზე სიცოცხლე დევს. როგორ ვიპოვოთ ბალანსი, რომ თან გავხსნათ ეკონომიკა და თან ყველა იმ წესის აღსრულება მოხდეს, რაც პანდემიურ ქცევას ახასიათებს. გივი ადეიშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს ამ ძალიან მძიმე სურათზე და თემაზე. გივი, გამარჯობა. რას ამბობს დღეს ეკონომიკის გახსნის აუცილებლობაზეც, მათ შორის რეკორდული 522.000, აი ეს რიცხვი ამ ადამიანების, რომელიც საარსებო შემწეობას იღებს და დიახ, რატომ არის ეკონომიკის გახსნა მათ შორის ამ უკიდურესად ღარიბ ადამიანებთან კავშირშიც გისმენთ? პირველ რიგში გადავხედოთ მოცემულობას, ვნახეთ რომ 2020 წელს მიუხედავად იმისა, რომ იყო პროგნოზები, რომ ეკონომიკა -4%-ით შემცირდებოდა, შემდეგ კი -5%-მდე გაიზარდა აღნიშნული, თუმცა რეალობამ გვაჩვენა, რომ ეკონომიკა -6%-ით შემცირდა და ეკონომიკის -6%-ით შემცირება არ ნიშნავს, რომ დაუშვათ მოსახლეობას თანაბრად -6%-ის შემოსავალი დააკლდება. აქ უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, რომ მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც არის თვითდასაქმებული, იმ ნაწილს, რომელიც უფრო მეტად დამოკიდებული იყო ტურიზმის სექტორზე და ეს საკმაოდ მოსახლეობის საკმაოდ მომცველობით ფენა არის, მათ უფრო მეტად შეუმცირდათ, ზოგჯერ გაუნულდათ კიდევაც შემოსავლები. შესაბამისად, ეკონომიკის -6%-იანი შემცირება საკმაოდ დიდი დარტყმა ისეთი განვითარებადი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა. ბოლო 20 წლის განმავლობაში არ ყოფილა ეკონომიკა ასე შემცირებული. ომის პერიოდშიც კი ჩვენ ასე არ შემცირებულოთ ეკონომიკა. შესაბამისად, ამ მოცემულობით თუ გადავხედავთ, საჭიროა რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ეკონომიკის ზრდას. მიმდინარე წელსაც კი, როდესაც საწყის ეტაპზე 4% იყო დაანონსებული ეკონომიკური ზრდა 2020 წელთან შედარებით, ვხედავთ, რომ დღესდღეობით ეკონომიკა არ ფუნქციონირებს სრულად და ვფიქრობთ, რომ ეკონომიკური ზრდა მიმდინარე წელსაც კითხვის ნიშნის ქვეშ იქნება. კი ბატონო, გივი, აი ამ ნაწილში შემდგომი ეფექტები. კი ბატონო, ამ ნაწილში მინდა კითხვა დაგისვა და უკვე გამოსავლისკენაც რომ წავიდეთ. ფაქტი არის, რომ აი ეროვნული ბანკის პროგნოზითაც აქვს 2021 წელს საქართველოს იმის პოტენციალი, რომ 4%-ით გაიზარდოს, მაგრამ ეს პრაქტიკულად მთლიანად არის მიბმული იმაზე, ესე ვთქვათ, დაიქოქება თუ არა ტურიზმის სექტორი, იმიტომ რომ ტურიზმის სექტორს თუ გამოვაკლებთ, მაშინ ზრდა სადღაც 1%-მდე ეცემა. როგორ გავხსნათ ეკონომიკა ისე, რომ ეპიდემიოლოგიური სურათი ძალიან არ დამძიმდეს? სამწუხაროდ მე ეპიდემიოლოგი არ ვარ და ესე ვთქვათ ვერ შევაფასებ, თუმცა ფაქტია, რომ რეგულაციების მკაცრი დაცვით უნდა მივცეთ ჩვენ მოქალაქეებს ბიზნეს საშუალება, რომ შედარებით უფრო ნორმალურ რეჟიმს ვერ ვიტყვი, რომ თუნდაც როდესაც რეგულაციების მკაცრი დაცვაზე არის საუბარი, რომელიც ამცირებს ძალიან ნაკადებს და ეკონომიკაც ამ პირობებშიც კი ვერ ფუნქციონირებს ნორმალურად, თუმცა დღეს როდესაც ყველაფერი დაკეტილია ფაქტიურად მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს განულებული აქვს შემოსავლები, ამ პირობებში მნიშვნელოვანია ჩქარი აღდგენა და რეგულაციების შემსუბუქება. თან თუ გავითვალისწინებთ, რომ მცირდება, ესე ვთქვათ, ინფიცირებულების რაოდენობა და შესაძლებლობა არის აღნიშნული. დიდი მადლობა. გივი ადეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ანალიტიკასთვის. და ენერგეტიკის სექტორი შემცირდა. IDF-ის მიერ გამოქვეყნებული საკმაოდ მოცულობითი კვლევის მთავარი მიგნება ის არის, რომ 2020 წლის განმავლობაში ელექტროენერგიის გენერაცია 5.9%-ით არის შემცირებული. შესაბამისად, მაღალი დეფიციტის დასაბალანსებლად შარშან 59 მილიონი ამერიკული დოლარის წმინდა იმპორტი დაგვჭირდა. ამავე პერიოდში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკის სექტორში 4-ჯერ არის შემცირებული. სხვათა შორის ესეც კავშირშია სიღატაკის იმაჩვენებელთან, რაზეც სულ ცოტა ხნის წინ საუბრობდით, ამაზე უფრო დეტალურად სხვა დროს. დღეს შევხედოთ, რას შეიძლება გულისხმობდეს მათ შორის პანდემიის პირობებში ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტისგან მხარდაჭერილი გზავნილი აითვისეთ განახლებადი ენერგიის პოტენციალი. როგორც დღეისთვის ბოლო სიუჟეტზე, რომელსაც მე დაგიტოვებთ მუშაობისას, საქართველოს კაპიტალ
მისაღებმა მოგწერა სტაბილური ენერგოსისტემის განვითარებაზე შეუძლებელია მიმსჯელოთ მხოლოდ რომელიმე ერთი წყაროს განვითარებით საჭიროა განვითარდეს როგორც ჰიდროს ისე ქარის და მზის მიმართულებები. თავად დაფიქრდით, მზის პანელებით ენერგიის გამომუშავება არ ხდება ღამით. ქარის სადგურები ჩერდება უქარო ამინდისას. ჰიდროს გამომუშავება მცირდება ზამთარში. რამდენად უნდა განვიხილოთ ეს მიმართულებები ერთმანეთის ალტერნატივად? პასუხი ჩვენში სიუჟეტში, რომელზეც ანალიტიკასთვის ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა, მე პარასკევამდე გემშვიდობებით. საქართველოს უმსხვილესი ჰიდროელექტროსადგური ენგურჰესის სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო 20 იანვრიდან 1 მაისამდე გაჩერებულია. ამ დროის განმავლობაში კი ქვეყნის ენერგეტიკის სექტორს დაახლოებით 300 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია დააკლდება. ენგურჰესის გაჩერების გარეშე წლიდან წლამდე იზრდება ელექტროენერგიის იმპორტი. მხოლოდ გასულ წელს ქვეყანამ 1.610 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია იყიდა. რით ვცდილობთ დეფიციტის გადაწყვევას, მაშინ როცა ბოლო 30 წლის განმავლობაში ქვეყანაში არც ერთი მსხვილი ჰიდროგენერაციის ობიექტი არ აშენებულა. ბოლო პერიოდში კი განახლებადი ენერგიის სხვადასხვა მიმართულებაზე გაჩნდა აქცენტები, რომ ჰიდროენერგეტიკა შეიძლება მზის და ქარის ენერგიით გამომუშავებულმა სიმძლავრეებმა ჩაანაცვლოს. ჩვენ დავსვით კითხვა, ეს ერთმანეთის ალტერნატივაა თუ შემავსებელი? პასუხი მივიღეთ ცალსახა, რომ თუ ჰიდროენერგეტიკა არ განვითარდა, შეუძლებელია ქვეყანამ ალტერნატიული ენერგიის წყაროები განავითაროს, ისეთი როგორიც მაგალითად მზე ან ქარია. ვიღაცამ შეიძლება იკითხოს, რატო ჰიდროს მაგალითად და რატო არა მაგალითად თბოსადგურების. კი ბატონო, თბოსადგურებსაც შეუძლიათ ამის გაკეთება, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი დამოკიდებულება იმპორტიორ ქვეყნებზე, რომლებთანაც ჩვენ შემოგვაქვს ბუნებრივი აირი, კიდევ უფრო გაიზრდება. განახლებადი ენერგიების ასოციაციის დირექტორი გიორგი აბრამიშვილი ორ მიზეზს გვისახელებს, რატომ შეიძლება იყოს ნაადრევი ჩვენთვის მზის და ქარის პოტენციალის ფართო მასშტაბიანი ათვისება. პოტენციალი ქარის და მზის ერთობლივად არის 10-ჯერ ნაკლები წყალს, რაც საქართველოს გააჩნია. ანუ 10-ჯერ მეტი წყლის დაახლოებით უხეშად ჩვენი პოტენციალი არის 14000 მეგავატი ჰიდრორესურსის და 1400 მეგავატი არის წყალი და ქარი და მზე ერთობლივად. ეს ერთი. მეორე არის ღირებულება. თვით ღირებულება შეიძლება ხა ტექნოლოგიები ვითარდება და თქვა მომავალში შეიცვალოს, მაგრამ ჯერჯერობით თვით ღირებულება ქარის და მზის სადგურების არის მაინც ბევრად უფრო მაღალი. იმისთვის, რომ მზის და ქარის ენერგიის არასტაბილურობამ პრობლემა არ შეუქმნას სისტემის მდგრადობას, გიორგი აბრამიშვილი ამბობს, რომ საჭიროა არსებობდეს რეგულირებადი, რეზერვუარიანი ჰიდროელექტროსადგურები, რომელსაც შეუძლია მყისიერი რეაგირება. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მსგავს პრაქტიკას არაერთი დასავლური ქვეყანა იყენებს. გერმანელებმა, როდესაც ჩრდილოეთის ზღვაში დაიწყეს ქარის სადგურების განვითარება, წააწყდნენ წინააღმდეგობას იგივეს და ამისათვის მათ ააშენეს ნორვეგიელებთან ერთად, აშენებენ წელს დამთავრდება 1400 მეგავატის სიმძლავრის წყალქვეშა კაბელი. ძალიან ძვირად ღირებული პროექტი, მაგრამ აუცილებელი იმისათვის, რომ ნორვეგიის დიდარი ჰიდრორესურსები გამოყენებული იქნეს გერმანიაში ქარის სადგურების არამდგრადი ენერგიის გასწორების მიზნით. ამ დროს გვაქვს აი ამდენი ასე ვთქვათ შეჩერებული, დემონიზირებული ჰიდროელექტროსადგურის პროექტები. ანუ ის რომ ჩვენ ეს პროექტები განამდვილებით უნდა ავითვისოთ, ამას მოკლედ წყალი არ გაუვა. ეხლა მაგალითად ამჟამად დაახლოებით 20-მდე პროექტი არის შეჩერებული სოციალური პრობლემების გამო. ჯამური ღირებულება უხეშად არის 2.7 მილიარდი დოლარი და 1800 მეგავატი. მზის და ქარის ენერგიის უდიდესი მწარმოებელი ქვეყნების გამოცდილებაც გვაჩვენებს, რომ ისინი მერყევი ენერგიების ქსელში ინტეგრაციას სწორედ წყალსაცავიანი ჰესების საშუალებით ახერხებენ. გერმანიის გარდა ქარის ენერგიის გენერაციის კუთხით ლიდერია დანიაც, სადაც გასულ წელს ქარის და მზის ენერგიებით ჯამური ელექტროენერგიის 50% იქნა გამომუშავებული. ამას დანია ევროპის ერთიან სისტემაში მუშაობით მისი ჩრდილოეთ მეზობლის ნორვეგიის წყალსაცავიანი ჰესებით ახერხებს.
რაც შეეხება საქართველოს, თუ ევროპის ქვეყნებში ჰიდრორესურსების 90%-ზე მეტი ათვისებულია, ჩვენი პოტენციალის მხოლოდ 20%-ამდე გვაქვს ათვისებული. ჰიდროს გარდა საქართველოს გააჩნია ქარის და მზის ენერგიის პოტენციალიც, რომელთა ათვისება მათ შორის გაწერილია ქვეყნის 10 წლიან გეგმაში, რომლის მიხედვითაც 2030 წელს საქართველოს ექნება საშუალება ჯამში მზის და ქარის ენერგიიდან 1700 მეგავატამდე სიმძლავრის რესურსი აითვისოს. ამისთვის ტექნიკურად აუცილებელი არის, რომ განვითარდეს ის ჰიდროენერგეტიკული ობიექტები, რომელიც ჩადებულია ჩვენ გეგმაში. თუ ეს არ მოხდა, ჩვენ მოგვიწევს გაცილებით ძვირი და ეკოლოგიისთვის გაცილებით მეტი ზიანის მომტანი გაზის ან სხვა თბოსადგურის ამუშავება. სამწუხაროდ ჰიდრორესურსებს და ჰიდროობიექტებს ძალიან დიდი წინააღმდეგობას ვაწყდებით, როდესაც ხდება ამის განვითარება, მაგრამ ალტერნატივას არავინ არ გვთავაზობს, გარემოსდამცველებს გულისხმობ, მაშინ რა უნდა გააკეთოს ქვეყანა? უნდა ნახშირი დავწვათ, რომ გავაკეთოთ ეს რეზერვი? დღეს საქართველოს მხოლოდ გორის ქარის ელექტროსადგური აქვს. განახლებადი ენერგიის ახალი წყაროს ათვისება 34 მილიონი დოლარი დაჯდა. გეგმაშია მზის ელექტროსადგურის პროექტიც. დეველოპერული კომპანია Green Energy-ს ხელმძღვანელი, რომელიც მზის სადგურების მოწყობით არის დაკავებული, განმარტავს, რომ სტაბილური ენერგოსისტემის განვითარებაზე შეუძლებელია ვიმსჯელოთ მხოლოდ ერთი რომელიმე წყაროს განვითარებით. შეზღუდულები ვართ ჩვენ მზის ენერგიაში იმ თვალსაზრისით, რომ ზე მხოლოდ ამოჩავა და ეგ არის ჩვენი მთელი პოტენციალი. აუცილებელია საბალანსო ელექტროენერგია. ამისთვის, რა თქმა უნდა, ჰიდროელექტროსადგურები საჭირო არის. როგორც ჩანს, სანამ ქვეყანაში დიდი ჰესების მშენებლობის დილემა არ გადაწყდება, არც ალტერნატიული წყაროების გამოყენების შესაძლებლობა მიეცემა ქვეყანას. ამასობაში კი საქართველო კვლავ ელექტროენერგიის იმპორტზე დამოკიდებულ ქვეყანად რჩება, რომელმაც მხოლოდ გასულ წელს მეზობელი ქვეყნებისგან ელექტროენერგიის შეძენაზე 64 მილიონზე მეტი დოლარი დახარჯა.